ჩვენი პირადი თითოეული ადამიანის მთავარი ბრძოლა რა არის? ჩვენ ვიყოთ ეკლესიის ნაწილი. ჩვენი გადაცენა აქ არის. აი წარმოიდგინეთ, რომ აი გემი, რომელიც ერთი ნაპირიდან გადის და მეორე ნაპირზე უეჭველად მივა. ეს ნაწინასწარმეტყველებია და ნათქვამია და ამას მთელი ჯოჯოხეთიც რო ამოვიდესო ქრისტე ამბობს, ვერაფერს ვერ უზავს. ეს გემი მივა იქ. ეხლა მთავარი საკითხი რა რჩება, რომ ჩვენ დავრჩეთ იმ გემში, რომლის მესაჩეც არის თავად მაცხოვარი იესო ქრისტე. აი ჩვენი პირადი ბრძოლა აქ არის. ქრისტე ჯვარზე გაეკვრა ჩვენთვის. და აი ჩვენ ეხლა რას გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეკლესიის შვილები ვიყოთ, აი ამაზეა ყველაფერი დამოკიდებული. ჩვენი პირადი გადარჩენა ამაზე. ჩვენ თუ ჩვენი პირადი გასაკეთებელი, რომელსაც ჩვენს ნაცვლად ვერავინ ვერ გააკეთებს, ის არ გავაკეთებთ, ქრისტეს ჯვარცმა ჩვენ სიკეთეს არ მოგიტანს. ჩვენ თუ ჩვენი გასაკეთებელი არ გავაკეთებთ, ქრისტემ გადმოდგა ნაბიჯი და ადამიანმაც უნდა ეცადოს, რომ გადადგას ეს ნაბიჯი..